უსუფლებდი აღნიშნავს კბილაშვილი. Акция წამების წინააღმდეგ ამდენ ადამიანის უფლებადამცველ მარასამთავრობო ორგანიზაციებმა გაეროს წამების მსხვერპლთა მხარდაჭერის საერთაშორისო დღე აღნიშნეს. Მონაწილეებმა მშვიდობის ხელიდან ქაღალდის ნავით მესიჯები გაატანეს წყალს და თავიანთი პოზიცია დააფიქსირეს წამების იმ კადრებთან დაკავშირებით, რომელიც საზოგადოებამ სექტემბერში იხილა. Акციის მონაწილეებმა მოუწოდეს ხელისუფლებას მსგავსი პრეცედენტები მომავალში აღარ დაუშვას. Picropt rom is rat xteboda tsarsul shi sasrvelia rom ik darches tsarsulat da samomavlot sazgvadoeba ganitsmindos im siavis ka rat xteboda sapatimrobshi am formit simbolurat chven vapirebs rom is uarqopit emotsiebi gavatanot tqvars da darche davtovot tsarsulshi zalyan mishnolovan aktsias romelis adamianis uplebata sakhli martavs am aktsias sheuverti da amit Cel საზოგადოებას იმ ადამიანებს, რომელიც ასევე სოლიდარული არიან ჩვენს ამ უწოდებასთან მიმართებით, გაუგზავნოთ ძალიან გასაგები პასუხი, გასაგები მესიჯი, გასაგებად ნათქვამი სიტყვა, რომ ჩვენ მთელი საზოგადოება უნდა ვიყოთ ძალიან პრინციპულები, ძალიან კაცი, ძალიან ყურადღებიანები იმისთვის, რომ ასეთი რამ, არათუ ამ მასშტაბის, არამედ ამასთან მიახლოვებული დანაშაულიც კი ჩვენს ქვეყანაში არ განმეორდეს.